ასულია, კაროჩი, იმერეთში ქორწილის იმისხეს კაცები ახლავს მეზობლები და აქან იციან ხონჩა და ხონჩა რაფერი პუნქტი ხო, ხერ გოჭები და ასული რო ყველაფერი, ხო. გოჭის თავები და ეგენი. დიდი ვაზითა დალევა და მერაბიას მიატოვე და დალია მერაბიამ, აი ვაზა. დალია, აი ვაზა, კაროჩი და მისცენ აი ხონჩა და აქენ სეუნებას მაკაცებს ჩადვა ახლა მანქანაში აი ხონჩა და მობრუნდა და მაკაცებს წევეითო რა წიო. ვინოს წევიღებთო, ხორცი კი გვაქვს მანქანაშიო და ანუ ხონჩა. აგენმა ხო გამოვართო ცოტა ხანშიო და ხორცი მაქვს. გაიშენ და გამოვალდა რომ გამოდის ახლა აი თამადა უყურებს იგი და მასპინძელის დგას ახლა იქვე და უყურებენ აი ეფი ამ ხელა ვაზა დალია მეორეს კიდია პატარა ხონჩა იგი და მეორეს ვეღარ დალებსო და დალიო კიდევ ეუბნებიან კიდეა ხონჩაო და მე უნდა მერაბია და დალია აი მეორე დალია აი მეორე ხონჩა და აი მეორე ვაზა ხონჩა იგი და ჩაება მანქანაში და ბიჭო არ მოდიან აგერი და შემობრუნდა სუფრაზე ისევე და აი სამ კაცს ასე ეჭიდავება გამოყავს ახლა აი სამი კაცი კი გამოფხიზდა და აი ვაზა ქიდგანა იქვე რა სუფრაზე და მივიდა გამწარებული გამოფხიზდა აგენის იმას მასპინძელი არა ბიჭო აი მე რა ეგ ისე მესამე დახოძე მასპინძელი უყურებს ახლა მესამე დახოძე მიდის მესამე დახოძე გამოყავს აგერი და აი ვაზა როდე ინახა დაასხა ღვინოში კიდე და დალია აი მესამე ვაზა და აი მასპინძელი უყურებს ესე პატარა კაცია და გავარდა და პირ ზაბორები რომ სარებით რომ ხო ვიცი მე იცი ერთ დროს ამასევა და გავარდა და აი სარი და იცი და ბოლოს ტალა ხომ კაცი იღლიაში გაწმინდა ამოტყიდა მე რამე უყურეს ასე გაგრებული რა უნდა მყოს და მივიდა და აი სარი გუტო და აძამა თხარე აი სარი ტაქსიზე გამიდევი ხარზე ხორცი აღარ დარჩა გამიდევი ხარზე არა, და გამიდევი ხარზე დამიყვანე. რა დარჩენილი. ხორცი.